მოგესალმებით პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფარულავა მუშაობს. დღეს გადაცემაში ნახავთ. თრომბოციტებით მდიდარი პლაზმური თერაპიის გამოყენება ტრავმატოლოგიაში, რომელი დაავადებების დროს არის ეფექტური, ეგრეთ წოდებული PRP თერაპია. მედიცინაში არც თუ ისე ბევრი სამკურნალო მეთოდია, რომელიც სხვადასხვა სფეროში თანაბარი წარმატებით გამოიყენება. კიდევ უფრო ნაკლებია მათი თანაბარი ხელმისაწვდომობა, უსაფრთხოება და ეფექტურობა. თრომბოციტების მდიდარი პლაზმური თერაპია, ეგრეთ წოდებული PRP თერაპია, წარმოადგენს სწორედ იმ ერთ-ერთ იშვიათ ინოვაციურ სამკურნალო მეთოდს თანამედროვე მედიცინაში, რომელსაც აქვს ტკივილგამაყუჩებელი და ანთების საწინააღმდეგო ეფექტი, ახალგაზრდავებს და აღდგენს ქსოვილებს უჯრედულ დონეზე. PRP თერაპიას წარმატებით იყენებენ ტრავმატოლოგიაში, მოტეხილობების და სახსრების პრობლემების სამკურნალოდ. ამ თემაზე ჩვენი სტუმარი, ორთოპედ ტრავმატოლოგი, მედიცინის დოქტორი დავით მიქელაიშვილი საუბრებს. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და ძალიან აქტუალურ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ბუნებრივია ამ მეთოდის გამოყენებაზე ტრავმატოლოგიაში, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ სხვა მიმართულებაში აქტიურად გამოიყენება. პირველ რიგში დავიწყოთ პლაზმოლიფტინგი და თრომბოციტების მდიდარი მასის გამოყენებით თერაპიული მეთოდები ძირითადად ასოცირდება ადამიანებში გარკვეულად ესთეტიკურ მედიცინასთან. თუმცა ამ მიდგომას გამოყენება აქვს ძალიან ბევრ მიმართულებაში და ბოლო პერიოდში სულ უფრო მეტი მიმართულება ემატება. ჩამონათვალიც კი საკმაოდ ფართოა ამ მიმართულებების. დავიწყოთ იმაზე თუ როგორ ხდება PRP მეთოდის გამოყენება ტრავმატოლოგიაში, რომელი დაავადების სამკურნალოდ და ზოგადად ვისაუბროთ ამ მეთოდზე. მოგესალმებით, მევესალმებით მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად აქტუალური თემაა. ცოტა შეგისწორებთ იმ მხრივ, რომ პირველად PRP თერაპიის გამოყენება მედიცინაში დაიწყო სტომატოლოგებმა, ეს იყო დაახლოებით 1998-99 წლებში, რომლის შემდეგაც 2002 წელს მედიცინაში მეორე ვიყავი ტრავმატოლოგები. მე განვითარდა უკვე ეს მეთოდიკა როგორც პლასტიკურ მედიცინაში, ასე კოსმეტოლოგიაში და სულ უფრო ხშირად და უფრო ფართოდ და ფართოდ არის ახლა მისი გამოყენება. მაგრამ კოსმეტოლოგიის პოპულარობიდან გამომდინარე, იმასაც დავამატებთ, რომ ბუნებრივია ამ მეთოდის გამოყენება კოსმეტოლოგიაში უფრო მეტ ხმაურთან იყო დაკავშირებული, უფრო მეტ ცნობადობასთან იყო დაკავშირებული და ძალიან ვიწრო წრეში იყო ცნობილი ამ მეთოდის შესახებ და სწორედ ამიტომ ვსაუბრობ დღეს ამაზე, რომ დღეს სულ უფრო მეტ მიმართულებაში ხდება და გამოყენება მისი რეპროდუქტოლოგია, გინეკოლოგია, ტრავმატოლოგია და ასე შემდეგ. ძალიან დიდია ჩამონათვალი. რა თქმა უნდა და ძალიან კარგი მეთოდია იმ მხრივ, რომ ეს ყველაფერი თვითონ PRP platelet-rich plasma აბრევიატურა კონცენტრირებული თრომბოციტული მასა, რომელიც კონცენტრირება ხდება სისხლის პლაზმაში, ძალიან ხელმისაწვდომია, კეთდება და მზადდება თვითონ ადამიანის სისხლისგან და დრო ხანგრძლივობა, რომელიც დამზადებაში იხარჯება, არის ძალიან მოკლე. განმარტოთ ახლა რას თავიდან ბოლომდე რას გულისხმობს ეს მეთოდი, მანამ სანამ მის გამოყენებას შევეხებით. კი ბატონო, მოგახსენებთ, ადამიანი მოდის როცა პროცედურაზე, მას აუღებენ სისხლს ავტო აღების მეთოდით, თუ რამდენი საჭიროა იმის მიხედვით ღებულობა სისხლის რაოდენობასაც, რომელი პროცედურა ტარდება, იმიტომ რომ ტრავმატოლოგიაში თუ რისთვის ვიყენებთ, იმის მიხედვით ღებულობ 60 მილilitrია საჭირო, 150 თუ 450 მილილიტრი, ცოტა დიდ ოპერაციებთან გვაქვს შეხება. და თუ ეს ეხება ძალიან მოკლე ცოტა რაოდენობას, მაშინ კეთდება ეგრევე 40 წუთში მზადდება და სულ საჭირო არის 60 მილილიტრი სისხლი. მე ეს ლაბორატორიაში მზადდება. არის სპეციალური ცენტრიფუგები, რომელშიც თავსდება ეს სისხლი აღებული და ორმაგი ცენტრიფუგირების შემდეგ ხებულობთ კონცენტრირებულ თრომბოციტულ მასას. აი ხა განმარტოთ, მაყურებლისთვის, ბევრისთვის შეიძლება უცხო იყოს თრომბოციტული მასა, ბევრისთვის შეიძლება ნაცნობია, სასკოლო კურსიდანაც იციან, რომ ერითროციტები, ლეიკოციტები, თრომბოციტები ეს ელემენტალურ დონეზე რო განმარტოთ და აი როგორ ხდება ამის მიღება, რას განაპირობებს და რა პროცესია ჩართული აი ამ სამკურნალო მექანიზმში.
ცენტრიფუგა თვითონ ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ ჯერჯერობით პირველ რიგში, პირველ ეტაპზე ბატონო პირში განმარტოთ სანამ ტექნიკურ დეტალებზე გადავალთ. რას გულისხმობთ? რატომ არ ვიყენებთ მაგათ ერითროციტებს, არ ვიყენებთ ლეიკოციტებს და ვიყენებთ თრომბოციტებს? კაკას მაგაზე ვსაუბრობ, მაგამდეც მივალ, უბრალოდ უნდა გავმარტო, რომ პირველად ხდება ერითროციტების მასის გამოყოფა პლაზმიდან. სისხლის ელემენტები იყოფა ორ ნაწილად, პლაზმა და ერითროციტარული სისხლის წითელ ელემენტების გამოყოფა ხდება, პლაზმაში რჩება ლეიკოციტები და ტრომბოციტები და მეორადი ცენტრიფუგირება გვაძლევს უკვე საშუალებას მივიღოთ ტრომბოციტების კონცენტრირებული მასა. უკვე პლაზმიდან. კი ბატონო. პირველ ეტაპზე ხდება ესე იგი გაყოფა ლეიკოციტების და ტრომბოციტების ერითროციტარული მასიდან და პლაზმიდან მერე ხდება გამოყოფა კონცენტრირებული ტრომბოციტარული მასისგან ლეიკოციტებისაგან. და ჩვენ ვღებულობთ ამ ცენტრიფუგირების შემდეგ ტრომბოციტებს, რომლებიც 800.000 ჯერ, 900.000 ჯერ უფრო მეტია, ვიდრე ჩვეულებრივ სისხლის მოძრაობის დროს. და რატო ტრომბოციტები და არა სხვა ელემენტები? კი, აი, საინტერესო. ყველაზე მთავარი ამაში ის არის, რომ ტრომბოციტები შეიცავენ უამრავ ზრდის ფაქტორებს. 30-ზე მეტი ზრდის ფაქტორს შეიცავს ტრომბოციტები. მათ შორის სიზარღვების აღდგენის, ენდოთელიუმის ზრდის ფაქტორებს შეიცავენ. გააჩნია ოსტეოინდუქციური და ოსტეოკონდუქციური მოქმედება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ტრავმატოლოგიაში და მოტეხილობის დროს, განსაკუთრებით იმ შემთხვევებში ვიყენებ ჩვენ, როცა არის ხანგრძლივად შეუხორცებელი მოტეხილობები. ამ მრავალჯერ ოპერაციები მოტეხილობები რთული, რომლებიც ჩვეულებრივად არ ხორცდებიან და მედიცინა და ტრავმატოლოგია ძალიან ბრძოლობდა იმისათვის, რომ როგორიღაც ფიზიოლოგიური მეთოდებით შეგვეძლო დავხმარებოდით ძვლის ზრდას. აი რომ განმარტოთ ახლა ცენტრიფუგა ახსენეთ, ბევრს შეიძლება უცხო იყოს ეს მოწყობილობა, უცხო ტერმინია, მაგრამ განმარტოთ, რომ ეს არის ლაბორატორიული მოწყობილობა, რომელიც ახდენს სხვადასხვა მასების მიხედვით კომპონენტების გაყოფას. და მექანიზმის მდგომარეობს იმაში, რომ ორგანიზმის, ანუ საკუთარი აღდგენი ძალების ზრდის ფაქტორების, სხვა ქიმიური ნივთიერებების კიდევ უფრო კონცენტრაცია ხდება და აი ამ აღებული კონცენტრირებული მასის გამოყენება ხდება სხვადასხვა ორგანოების და ქსოვილების სამკურნალოდ. ეს არის თავიდან ბოლომდე მხოლოდ ჩვენივე მასალა თუ მასში ხდება სხვა კომპონენტების დამატება, როგორი არის ამ შემთხვევაში ეფექტი? ძალიან საინტერესო კითხვაა და მრავალხრივ მოიცავს დიდად სასაუბრო თემაა, მაგრამ მოკლედ რო აგიხსნათ, ესე იგი. არაფერი არ ჭირდება ჩვენ თონდრობაციას, ვისაც აკეთებს მის საქმეს. მეთოდიკა არის სხვადასხვანაირი, სხვადასხვა ნოზოლოგიის დრო. დიახ. მე გეტყვით, რომ იმ შემთხვევებში, როცა ჩვენ მას ვიყენებთ შეუხორცებელი მოტეხილობის დროს, ან ძნელად შეხორცებადი მოტეხილობების დროს, ან კოქსარტროზების დროს, როგორ გითხრათ, კოქსარტროზი არის მეჯბარძაკის სახსრის არტროზი, გონარტროზი არის მუხლის სახსრის შემთხვევაში ქვია. მუხლის სახსრის არტროზების დროს, გონარტროზების დროს ჩვენ მას მიყენებთ თხიერ მდგომარეობაში. ღებულობთ სისხლს, ვაცენტრიფუგირებთ და თხიერის მასა შეყვავს მუხლის სახსრში. რაც შეუძლებელია მეჯბარძაკის სახსრის შემთხვევაში, როცა არის კოქსარტროზი. და ჩვენ გვაქვს ის მდგომარეობა, როდესაც უკვე პროტეზირებას ვეუბნებოდით ადრე. ეხლა ამ მეთოდმა ჩვენ საშუალება მოგცა და იმან რომ ჩვენ შეგვიძლია და სხვათა შორის გამოგიტყდებით, რომ ეს ჩვენი გუნდის დიდი დამსახურება, რომ შევძელით ეს თხიერი მასის გადაყვანა ჟელესმაგვარ ფორმაში. ამ შემთხვევაში უკვე მის გარდა მას უმატებთ ჩვენ ძველ პლასტიკურ მატერიალს. იმიტომ რომ ტრომბოციტები ჟელესმაგვარ ფორმაში შეგვიძლია ჩვენ ამ ძველ პლასტიკურ მატერიალსთან როგორღაც ზემოდან დააждდეს და როცა შეყვავს მეჯბარძაკის სახსრში, ეს ხდება ოპერაციულად
უკვე ჟელესმაგვარ ფორმაში, მაშინ ვამატებთ ამ ქიმიურ ელემენტს. ანუ ეს არის სუფთა ტექნოლოგიური პროცესი, რომლის შერჩევა ხდება იმის მიხედვით, თუ რომელ ქსოვილში, რომელ სისტემაში ხდება მისი გამოყენება და ბუნებრივია ეს ტექნოლოგიური გარდაქმნები კეთდება იმის, რომ მისი ეფექტურობა კიდევ უფრო გაიზარდოს. რა თქმა უნდა. ოპერაცია ხსენეთ ბატონ დავით. ეხლა გითხავთ, რომ რამდენად მნიშვნელოვანი ეს არის, როგორც მაყურებელი მიხვდა, არაქირურგიული პროცესი, მცირე ინვაზიური, ესე რომ ვთქვათ, მცირე ინვაზიური, მაგრამ მათ შორის ქირურგიული პროცესი. კი, რამდენად ხდება მისი შეთანხმება ოპერაციამდე ხდება თუ ოპერაციის შემდეგ და როგორ ხდება მისი შეთავსება ქირურგიულ პროცესებთან მიმართებაში? არა, ეს ყველაფერი ისაზღვრება ოპერაციის წინ, ეს ყველაფერი ხდება გეგმიურად, წინასწარ. კი ბატონო. როცა ქირურგიულ ჩარევასთან გვაქვს საქმე, მაშინ ჩვენ მას ვამზადებთ ერთი დღით ადრე. ლაბორატორიაში სისხლობები უკვე 450-500 მილილიტრს მას ამუშავებს ის უკვე სისხლის გადასხმის ბანკი, იმიტომ რომ ჩვეულებრივი კლინიკის ლაბორატორიაში შეუძლებელია, კლინიკის ლაბორატორიაში შესაძლებელია თხიერი მასის 40 წუთში დამზადება, რომელიც შეყვას მუხლის სახსრებში მაგალითად. ან იგივე კოსმეტოლოგები საერთოდ შეუძლია ლაბორატორია არ ქონდეთ ცენტრიფუგა, ოთახი მისთვის ის მატერიალი რაც საჭიროა მისი დამზადებისთვის და ეგრევე უკეთებენ იქვე მეორე კაბინეტში უკვე პაციენტს. ანუ ეს ამ შემთხვევაში კოსმეტოლოგიაში ხდება მისი გამოყენება. კოსმეტოლოგიაში და მუხლის სახსრის შემთხვევაში არტროზების დროს ეგრევე ვაკეთებ ჩვენს, მაგრამ კლინიკაში გვაქვს ლაბორატორიაში ეს დადგმული ცენტრიფუგა და ანუ ეს ოპერაციამდე. ოპერაციის შემთხვევაში წინასწარ სისხლის ბანკი გვიმზადებს ამ ტრომბოციტალურ მასას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება არა 50 და 60 მილილიტრი, არამედ 500 მილილიტრი სისხლისგან დამზადებული და თვითონ უკვე ტრომბოციტალური მასა გვჭირდება დიდი რაოდენობის. და დანარჩენი დამუშავება უკვე ხდება უშუალოდ საოპერაციოში, უშუალოდ ჩვენს მიერ, ტრავმატოლოგების მიერ და ეს მეთოდიკა უნიკალურია, იმიტომ რომ ჩვენი დამუშავებულია და მე არ გამეგია ჯერჯერობით საზღვარგარეთ ვინმეს ეს გამოიყენებინოს. და საინტერესოა აი ოპერაციის შემდეგაც მისი გამოყენება შესაძლებელია მაგით, მაგალითად როცა არის საქმე გვაქვს მუხლის სახსრეს არტროზებთან და მაგალითად ნაოპერაციე მენისკექტომიების შემდეგ ან არტროსკოპიული სანაციის შემდეგ, ოპერაციის შემდეგაც ტკივილის გამაყუჩებლად და იმ აღდგენითი ელემენტების, რომელიც უკვე ამოიჭრა მაგალითად ოპერაციის დროს, იმისთვის ხმარობთ ოპერაციის შემდეგაც. მაგრამ რაც შეეხება ოპერაციული ჩარევის დროს გამოყენების დროს, ჩვენ ვაკეთებთ მას, როცა ვამუშავებთ ზვალს, დაზიანებულ ზვალს უკვე, რომელსაც ძალიან უჭირდა და უჭერს შეხორცება და ოპერაციის შემდეგ რო შევიყვანთ, მერე უკვე მიკროინვაზიურადაც შეგვიძლია ჩვენ დამატებით გავაკეთოთ ეს პროცედურა. ეხლა ალბათ მაყურებელს გაუჩნდება შეკითხვა, ბუნებრივია ფართო სპექტრია ამ მეთოდის გამოყენების, არა მარტო სხვადასხვა მიმართულებები და სხვადასხვა ქსოვილების შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ვისაუბროთ უკვე ტრავმატოლოგიაში გამოყენების კუთხითაც, თქვენ ისაუბრეთ მუხლის სახსარზე, მენჯბაზაყის სახსარზე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში გამოიყენება ასევე სხვადასხვა დამუშავების მეთოდი, ერთ შემთხვევაში თხიერი მასა, მეორე შემთხვევაში ჟელეს ფორმა. რამდენი პროცედურა არის საჭირო იმისთვის, რომ ეფექტი იქნას მიღწეული სხვადასხვა სახსრის დროს? მოგახსენებთ მაგაზეც კარგი კითხვა ბატონო ერაკლი, იმიტომ რომ არტროზე არის 4 ხარისხის. გინდა მუხლის სახსარს ეხებოდეს, გინდა მენჯბარძაყის სახსარს ეხებოდეს. როგორც არ უნდა ბრძოლობდეთ და ყველა ბრძოლა მიმართულია იმისათვის, რომ არ მივიღოთ მე-4 ხარისხის არტროზი და მანამდე შევძლოთ ეფექტურად მისი მკურნალობა, იმიტომ რომ მე-4 ხარისხის არტროზების დროს მხოლოდ ენდოპროტეზირებაა მოწოდებული ხელოვნური სახსრით გამოცვლა ჩვენი სახსრის პაციენტის. ანუ აღარ მუშაობს არც პლაზმა და არაფერი. და ვინმე თუ გამოიგონებს ეგეთ პრეპარატს, რომელიც შეუძლია არტროზის შეაჩეროს, ნობელის პრემიას მიიღებს ნამდვილად. არ არსებობს ხტილის დაზიანების შეჩერება. ეს არტროზი პირველი ხარისხიდან აუცილებლად გადავა მე-4-ში. უბრალოდ ჩვენ ამ მეთოდიკამ მოგცა საშუალება შენელება.
და ჩვენ გვაქვს ძალიან ხანგრძლივი რემისია. როცა პაციენტს ეუბნებოდი უკვე დღეს ხვალ საოპერაციო ხარ, იმიტომ რომ გაუსაძლისი ტკივილები ქონდა და კოჭლობდა და ვერ დადიოდა. ეხლა ვეუბნებით, რომ ჩვენ ამ მენჯბარძაყის სახსრას გამოცვლის საშუალებას გაძლევთ 2, 3, 7 წლის ეფექტიც გვაქვს უკვე ჩვენ და 10-ის. ანუ პროცესი მაინც არ ჩერდება. მაგრამ არ ჩერდება არავითარ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ამ პროცესს ვანელებთ და საუკეთესო არის მოწოდებული მეორე ხარისხის არტროზების დროს უარ გადავიდეს მესამეში. ამ შემთხვევაში პაციენტს აქვს კიდევ იმის საშუალება, რომ დამატებითი ზომები მიიღოს, მაგალითად თუ ჭარბიწონა აქვს ახასიათებს და ის დაუკლოს კვებას, მოიყვანოს სისრულეში ის მისი მდგომარეობა, რომ არ დატვირთოს დიდად სახსრები და შეიძლება კიდევაც ავიცილოთ ეს ენდოპროტეზირება. არის ესეთი შემთხვევები ჯერჯერობით გვაქვს ჩვენ 7-10 წლის შედეგები ვიხარით. მუხლის სახსრის შემთხვევაში დავამთავრებ იმ კითხვას. ჩვენ ვაკეთებთ 2 პროცედურას ერთ მოსვლაზე. ერთი კურსის განმავლობაში 2 პროცედურა, 2 ინიექცია მუხლის სახსრაში. თუ ეს საკმარისია. მინიმუმ 9 წლით. და მაგრამ ერთ წელიწადში უნდა გავიმიოროთ აუცილებლად. შეკითხვა არის, ასევე ბუნებრივად ჩდება შეკითხვა. როგორ ხდება შეფასება? ახლა ბუნებრივად სახსრის დაზიანების შეფასებას ანამნეზის საფუძველზე ვერ ვახერხებთ და ამას სჭირდება ბუნებრივად შესაბამისი კვლევა. რა კვლევები არის საჭირო? როგორ ფასდება სახსრის მდგომარეობა და ეს არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, კარგი კითხვა, აუცილებლად უნდა იყოს ინსტრუმენტალური გამოკვლევის მეთოდები ჩართული და უფრო მეტად ეს ეხება რენტგენოლოგიურ გამოკვლევებს. პირველი რითაც ვიწყებთ, ეს არის რენტგენოლოგიური სურათი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ჩამოყალიბდეთ რომელი ხარისხის არტროზია, მოწოდებული არის თუ არა ამ შემთხვევაში ჩვენი მეთოდიკის გამოყენება, იქნება თუ არა შედეგი. შედეგი ფასდება, რა თქმა უნდა, ობიექტური შეფასებით პაციენტი ეგრევე თუ მოდის ჯოხით, მიდის უჯოხოთ. და როცა კურსი დამთავრდება, გეუბნებათ ექიმო, სად ვიყავი აქამდე რომ არ მოვდიოდიო. ესა და თვითონ რენტგენოლოგიური შეფასება ხდება, სალამ გავაკეთებთ ამ პროცედურას შევატარებთ და მის შემდეგ ტრაპგერიტი გამოკვლევა და ასე შემდეგ ესეთიც. რაც შეეხება მენჯბარძაყის სახსრას და როცა გვაქვს შეუხორცებელი მოტეხილობები ან ძნელად შეხორცებადი და ოპერაციული ჩარევის შემდეგ საუკეთესო ვარიანტია კომპიუტერული ტომოგრაფიის გამოყენება. მენჯბარძაყის სახსარი ფასდება შრეობრივად, даже უკვე მილიმეტრობით. ხედავთ ჩვენ სად არის ეს დაზიანებული უბნები ბარძაყის თავის, იქ როცა ვატარებთ პროცედურას, შემდეგ არ არის საჭირო ეგრევე ერთ თვეში ჩვენ ვერ დავინახავთ და 2 თვეში, მაგრამ 3-4 თვეში ჩვენ უკვე ვხედავთ როგორ შეიცვლება იმ უბნის მდგომარეობა, რომელზეც ჩვენ ვიმუშავეთ. და წელიწადის ამ დროს ბატონ დავით, ბუნებრივია მაღალი არის მოტეხილობების რიცხვი, შემთხვევები და იცით რომ ტრავმებს ახასიათებს სეზონურობა, ზამთრის კურორტები, თოვლი და ასე შემდეგ. მოტეხილობის დროს რამდენად ეფექტურია მისი გამოყენება? თუ უკვე აღარ არის საკმარისი მისი აღმდგენი ეფექტი? და იყენებ თუ არა მოტეხილობის დროს? საინტერესო კითხვაა და ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ ტრომბოცის კონცენტრირებული ტრომბოციტარული მასა ეფექტურია იმ შემთხვევებში, როცა უკვე გახანგრძლივებული ან დაავადებებია, უკვე ჩამოყალიბებული არტროზი, ან კიდე მოტეხილობა, რომელიც უკვე არ შეხორცდა იმის მიუხედავად, რომ მასზე ჩატარდა ოპერაციული ჩარევა. წვავე პერიოდში ჩვენ მას არ ვიყენებთ, იმიტომ რომ წვავე პერიოდში ჩვენ ისეც გვაქვს სისხლდენა, ისეც არის გემატომა, რომელშიც არის ტრომბოციტების კონცენტრაცია მომატებული და ისინი ბუნებრივად მოქმედებენ. ოღონდ იმ შემთხვევაში, როცა ან ოპერაცია არასწორად არის ჩატარებული, ან ფიქსაცია იყო არასაკმარისი, ან პაციენტმა არ მოუვარა თავს ისე სათანადოდ, როგორც საჭიროა, ყალიბდება სრულსახსარი ეგრეთ წოდებული, რომელიც არის შეუხორცებადი მოტეხილობა. აი ამ შემთხვევაში უკვე ვიყენებთ ტრომბოციტარულ მასას და რა თქმა უნდა არტროზების დროს ყოველთვის ხარისხების მიხედვით. მეორე საუკეთესოა და მესამეს დასაწყისი სტადია მისი გამოყენებისთვის. ბატონ დავით, როგორც ყველა მეთოდს მედიცინაში, ბუნებრივია ამ მეთოდსაც ალბათ ექნება გარკვეულწილად გვერდითი ეფექტები.
და გარკვეულ შემთხვევაში ჩვენებები რა შემთხვევაში შეიძლება გაკეთდეს და არ გაკეთდეს. აი რა რისკებთან არის დაკავშირებული PRP თერაპია, რომ ადამიანმა წინასწარ იცოდეს. ძალიან კარგი კითხვაა და მინდა გაგნიშნო, რომ არანაირი გვერდითი ეფექტი არ გააჩნია. ბუნებრივი ალერგიული რეაქცია ვერ იქნება, ვერ იქნება, იმიტომ რომ მისივე სისხლიდან არის აღებული, მე გამოგიტყდებით და გეტყვით, რომ უკვე არანაირ ქიმიურ პრეპარატებს თითქმის არ ვიყენებ მე, იმიტომ რომ რაც შეიძლება ბუნებრივად მისივე სისხლისგან დამზადდეს და უფრო მივიღოთ შედეგი ვიდრე ქიმიური პრეპარატების მიღებისგან, რა თქმა უნდა, საჭიროა რომ მოვიხმაროთ ბუნებრივი მასალა ადამიანის და მისივე სისხლისგან დამზადებული. ეს ერთი. მეორე რაც მნიშვნელოვანია დღევანდელ ცხოვრებაში, ის არ არის დიდ ხარჯებთან დაკავშირებული. თელმისაწვდომობა. ხელმისაწვდომობა და ეფექტურობა. გაკეთება მუხლის სახსაში შეიძლება მის დაზე მაღალმთიან სოფლებში. თავარია ადამიანი ფლობდეს ამ ტექნიკას და კონდეს რაღაც ძალიან მაღალ ტექნოლოგიური აპარატი და ძვირადღირებული ის არ არის საკმარისი, შეიძლება მასის დამუშავებას არ ჭირდება, ბევრი ისა. აი, მოდი დავიწყოთ. უკუჩვენება მხოლოდ ის სტადიებია, რომელიც მე გითხარით უკვე მესამეს ბოლო და მეოთხე არტროზის. მაგრამ ნუ ბუნებრივია ვთქვათ ისიც, რომ ალბათ მცირე ინვაზიურია, დაკავშირებულია შესაბამის ანტისეპტიკის და ასეპტიკის წესებთან და ეს რისკები შეიძლება იყოს თუ ბუნებრივია პროფესიონალი არ აკეთებს და ცოდნე, ეხა ეს ინექცია ყო ბევრს შეუძლია, მაგრამ როგორ გააკეთოს და სტერილურად უნდა გაკეთდეს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პირველი არის სტერილურობა. გინდ ოპერაციული ჩარევის დროს, გინდ მუხლის სახსაში ინექციის შედეგად შეყვანილი. ოსტეოართრიტის შემთხვევაში რამდენად როგორი არის გამოყენება და მისი ეფექტურობა? ოსტეოარტრიტი არის რასაც ვლაპარაკობთ, მაგრამ აი ეფექტურობა ხარისხების მიხედვით ხარისხის მიხედვით, რაც უფრო ადრეულ სტადიაში მოდის პაციენტი, მით უფრო მეტია იმისი ეფექტიანობა, მით უფრო მეტია საშუალება, რომ არ მივიყვანოთ იმ მეოთხე სტადიამდე, რომლის დროსაც მხოლოდ პროტეზირება გვექნება შეთავაზება, ჩვენ მუხლის სახსრის შემთხვევაში, მკურნალობის შემთხვევაში ერთი კურსი მოიცავს ორ ინექციას ერთ მუხლის სახსრში, თუ მეორეც აწუხებს და როგორც ბუნებრივია ხოლმე ორივე ფეხი აწუხებს, არ არის რომ ეს ერთი ტკივა, იმიტომ რომ ერთი რო დაიწყებს ტკივილს, ჩვენი ხალხი არ მიდის ექიმთან, სალამ მეორეზე დატვირთვას არ მოუმატებს და ის მეორეც არ დაიწყებს ტკივილს და ბარზაყის, მეჯბარზაყის შემთხვევაში გითხარით ოპერაციული ჩარევის უკვე დიდი 7 წლიანი, 10 წლიანი უკვე შედეგები. და იმ შემთხვევაში თუ არ მოხდება ჩარევა, რამდენ ხანში შეიძლება გაგრძელდეს დაავადება და პროგრესირება რა პერიოდს მოიცავს? იმის და მიხედვით როგორ დაკეთებს აძლევს, როგორ უვლის თავს, საერთოდ როგორ ცხოვრებით ცხოვრობს, ესე იგი სპორტული აქტივობითა დაკავებული თუ უფრო მეტად როგორც გვიყვარს ჭამასნით და იმით. ამას ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. და შეიძლება ეს პროგრესირება რაც უფრო მეტად არულის ადამიანის თავს, მით უფრო მალე ხდება. და მეთოდის გამოყენების შემთხვევაში შეიძლება წლების განმავლობაში მივიღოთ რემისია. აი, საინტერესოა ამ რეგენერაციული პროცესების კონტროლისთვის და იმისთვის, რომ რაღაც ეფექტი არის თუ არა. გამოიწვია თუ არა მან გარკვეული რეაქციები. ამის შესაძლებლად დიაგნოსტიკური კონტროლი ხდება თუ არა? კი, როგორც გითხარით, კომპიუტერული ტომოგრაფია და რენტგენოლოგიური გამოკვლევა და აგრეთვე არათუნდე არამედ შემდეგაც, ხო? ხო, ჯერ ვაკეთებთ აუცილებლად გამოკვლევები კეთდება. სალამ მანიპულაციას ჩავატარებთ ან ოპერაციულ ჩარევას დავგეგმავთ და შემდეგ უკვე შესაძლებლად 3-4 თვის მერე უკვე ჩვენ შედეგს ვხედავთ და შედეგს თვალნათლივ ვხედავთ ჩვენ ადამიანის თვითონ მდგომარეობით, კლინიკური სურათით. ტკივილი გადის, გძნობს იმ მდგომარეობას შედეგს, რაც როგორც გითხარით, მოდის მაგალითად ჯოხით და მიდის უჯოხოთ. ხელჯოხით დახმარებით დადის, მერე დადის უხელჯოხოთ და რო ამბობს ხოლმე რომ 5 წელი არ მიცეკვიაო მაგალითად სამეღწესწაულზე გეუბნებათ რომ უკვე ვიცეკვე. და ეს შედეგები არის და ეს შედეგები რეალურია, მოგონილი არ არის. კი ბატონო. როდესაც ვიცით რომ ამ მეთოდის გამოყენება ბევრ სხვა მიმართულებაში ასეთივე ეფექტურია და რაღაც კანონზომიერება არსებობს, რომ ეს მეთოდი და ორგანიზმის საკუთარი იმუნური ძალების, აღმდგენი ძალების გამოყენება კურნალობისთვის ეს ლოგიკური გამოსავალია, მაგრამ არის გარკვეული ნოზოლოგიები, რომელიც ხანგრძლივ კურნალობას მოითხოვს და ხანგრძლივ პროცედურებს. ამ შემთხვევაში როგორ ხდება? რა უნდა გაითვალისწინოს პროცედურის შემდეგ პაციენტმა? ანუ ჩაიტარა პროცედურა,
და ბუნებრივია ყველა პროცედურის შემდეგ გარკვეული ჩვენებები არსებობს, რა შეიძლება მისთვის და რა არ შეიძლება. როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში, როდესაც იტარებს თერაპიას? პირველ რიგში უნდა იყოს ჯანმრთელი კვება. მერე უნდა იყოს იმ დატვირთვების შეზღუდვა, რომელმაც მიიყვანა ეს არტროზამდე. თუ ისეთი ფიზიკური დატვირთვების სამუშაო აქვს, რომ გაუსაძლისია და მაინც უნდა დატვირთოს, მაშინ უნდა გაითვალისწინოს ის, რომ უფრო მალ-მალე მოგმართოს ჩვენ, იმიტომ რომ მე გითხარით, რომ მუხლის სახსის არტროზების დროს 6 თვიანი რემისია ითვლება, მაგრამ შეგვიძლია ის შეიძლება ის 3 თვეში ერთხელაც გავიმიოროთ. და ჯანსაღი ცხოვრება რა. ანუ სპორტით დაკავება და ცუდი ეფექტი ბუნებრივი არ ექნება. ეს არ არის რაღაც დამატებითი. ჩვენ არ შეგვიძლია ეფექტი და ბოლოს მაინც მაგითა უნიკალურობა რომ თქვენ ჩავამაყურებელს ზოგადად როგორი უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების წესი, რა უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ საყრდენ მამოძრავებელი სისტემის ფუნქციონირებას პრობლემა არ შეექმნას და არათუ ქირურგიული ჩარევის აუცილებლობა არ დადგეს, არამედ ამ მეთოდის გამოყენების აუცილებლობაც არ დადგეს. იმიტომ რომ ვიცით, რომ გარკვეული რეკომენდაციების გათვალისწინების შემთხვევაში ცხოვრების წესის შეცვლის შემთხვევაში შეიძლება საერთოდ არ დავდგეთ ამ პრობლემის წინაშე და არათუ ხელოვნური სახსარი და მძიმე ქირურგიული პროცედურები, არამედ ესეთი მარტივი, მცირე ინვაზიური PRP თერაპიაც არ დაგვჭირდეს. კი ბატონო, უბრალოდ ერთი რაღაცის თქმა მინდა ახლა შეიძლება სამწუხარო ინფორმაცია იყოს, მაგრამ არ არსებობს რომ ადამიანი, რომელსაც არტროზე არ ვითარდება. სამწუხაროდ ისეთი რეალობაა, რომ ასაკის მატებასთან ერთად ხრტილი ზიანდება. მაგრამ შეგვიძლია გავახანგრძლივოთ, უფრო გადავწიოთ ეს. ახანგრძლივების თაობაზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კვება ჯანსაღი ცხოვრების წესი და რა თქმა უნდა ყურადღების მიქცევა კუნთების განვითარებასთან, იმიტომ რომ არტროზი ვითარდება რატო? დატვირთვა მიდის ძვლებზე, როცა კუნთები მაგარია, კუნთები უფრო მაგრად და მყარად იჭერს ამ სახსარზე ძვლებს და იმ რეკომენდაციების გათვალისწინება, რასაც ექიმი ყოველთვის აძლევს. მავნეჩვევები ალბათ უნდა გამოირიცხოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ალკოჰოლი, თამბაქო და ასე შემდეგ. ალკოჰოლი, თამბაქო ეს რა თქმა უნდა კი. დიდი მადლობა ბატონო დავით რჩევებისთვის, რეკომენდაციებისთვის. ბუნებრივია ხა ერთი გადაცემის ფარგლებში ძალიან ბევრი შეკითხვა არსებობს ამ მეთოდთან მიმართებაში, მაგრამ ერთი გადაცემის ფარგლებში ყველაფერს ვერ მოვიცავთ, თუმცა მომავალში დავუთმობთ ამ თემას კიდევ გადაცემას. დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ იმპულსის შეკითხვებს ორთოპედ, ტრავმატოლოგი, მედიცინის დოქტორი დავით მიქელაიშვილი პასუხობდა, ამით კი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახავდა. მომავალ შეხვედრამდე.